გამგეობა დევნილთა მიმართულებით მუშაობს საერთო სოციალური დაცვის საკითხებში გვაქვს 14 პუნქტად დაყოფილი სოციალურად დაუცველების დახმარების ისე პროგრამა. სამი არის აქედან სამი დევნილებს ვეხმარებით, რომ პირველი რომ დადაბოდებელი ოპერაცია, პრეპარატების შეძენა ძვირადღირებული თუ არის და მეორე დადაბოდებელი სტაციონარული მკურნალობა და ადგილობრივ დევნილს იგივე დახმარებას ვუწევთ თუ წარმოადგენთ შესაბამის დოკუმენტაციას. მეორე არის რომ ვეტერანებს ვეხმარებით. შესაბამისად, არ ვიცი ახლა თანხებზეა იქ საუბარი, მაგრამ ერთჯერადი იქნება თუ როგორც იქნება იმ მიმართულებით და მესამე არის და უმცირეებს ვეხმარებით გათბობა, შეშა, რა ვიცი, ესეთი მიმართულებით. დღეს გვაქვს შეხვედრა ადგილობრივ გამგეობასთან, მოაგზავნებიან ბატონი გიზო სართანია და გოგი რევია. შეხვდებიან დევნილებს, კომპაქტურად შესახლებულ დევნილებს და კერძო სექტორში მაცხოვრებელ დევნილებს. ვისაუბრებთ იმ სოციალურ დახმარებებზე, რისი გაწევა შეუძლია ადგილობრივ მუნიციპალიტეტს. მოგეხსენებათ, ახალი ხელისუფლებაა მოსული, შეიძლება აქვთ რაღაცა ახალი პროგრამები, დევნილებსაც დიდი მოლოდინი აქვთ და იმედია გაგვაცნობენ ამ ახალ.